მოგესალმებით და დაგიბრუნდით უკვე შემდეგი ვიდეოთი. Ну, გაიწელა ცოტა დრო, არ ვიყავი თბილისში და წამოვა ახლა ძალიან ბევრი ვიდეოები. Ну, პირველი იქნება eFootball-ი, შემდეგ კარიერის რეაქცია, დრაფტი და ასე შემდეგ. ასე რომ არიდარდოთ ყველაფერი წამოვა ყველა ვიდეო და რაც შეეხება, ну, აი ეს ჩვენი გუნდი არის, ისე ვისე დარჩა და ახლა ვნახავთ რეები მოგცა, ну, ვაგროვებ და აქ რაღაცა განახლება გამოვიდა, აქ ხედავთ რამდენი გვაქვს ფული, ვაგროვებ მესიზე 5 ვარსკვლავიანი მომცა 30000, უფ, ტრეინინგის 10000, 1000, 40000, ну, eFootball-ის პოინტსი, ну, ხედავთ. აი ესე გავანაღდოთ და ნახოთ. რა, უფ, 345000 გვაქვს და 3000. აჰა, ძალიან კაი. ასევე შევიდეთ კონტრაქტებში. რა თქმა უნდა, გავაძლიერებთ ფეხბურთელებსაც, ну, ხედავთ. გამოვიდა რეალის ლეგენდები, ну, სამწუხაროდ არ გვაქვს coins-ი, თუ არ ვწდები, ხო? ხო, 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 ეგრე. ხო, eFootball-ის coins-ი. Wonderwart-ი, 4 ვარსკვლავი, რაული, ხაბიალოს, ხაბიალოსო. Ну, ლეგენდები, როგორც ისეთი ძალიან მაგარი არის. eFootball-ში, ну, სად აღარ არის, მაგრამ აქ უფრო გამორჩეულად. მოკლედ, გამოვიდა კიდე ლიგა 1-ის ფეხბურთელები, სამწუხაროდ არ გვაქვს coin-ი, ну, ვერ შევაგროვე. არა, აი რო გავხსნიდი, ну, მესი, მბაპე, მარკინიო, ვერატი, ჩუამენიაო, მე მაგრად მომწონს ჩუამენი და ისევ არის საფრანგეთში მონაკოში. Ну, араушос, ეგ არაფერი და აი აქ კითხვა თქვენთან, 5 ვარსკვლავიანი მაგ და რა ვქნათ? White თუ Alaba? გამოვიყენოთ თუ არა ეს 5 ვარსკვლავიანი კონტრაქტი? დრო გვაქვს, ну, შემდეგ ვიდეოსთვის მივიღებ გადაწყვეტილებას. Ну, აქ ვიზუალების რაღაცა ხედავთ, ხო? ანუ, ну, წინდა წინ მიდის. ვიზუალებშიც eFootball-ი, ну, ეს მყავს. Да რავი, ავიღოთ თუ არა, გაუფორმოთ თუ არა კონტრაქტი Alaba-ს, გუნდში ვიყი, ავიყვანოთ თუ არა, დაწერეთ ან დაველოდოთ თუ არა. 20 დღე დარჩა. Да აქ არის G-Liga Იაპონია. Да შეიძლება რომ ვიყიდოთ ესენი და მე რა დავაფიქსელოთ, რავი. 20 დღე არის. იმიტომ რომ ვარსკვლავები, ну, მოდი ერთი ავიღოთ პირობითად. Win, მოდი ეს ვიყიდოთ, იმიტომ რომ სამ ვარსკვლავიანი შემიძლია სამჯერ ვიყიდო. აი, ну, ეხა ეს არ მინდა დავაფიქსელო, ცოტა ისეთი ავიღოთ. აი, სიტყვაზე ეს. Мак, რა პრობლემა? იბატონო, skip. Да შემილია ეს დავაფიქსელო და მომემატოს ტრეინინგის მოსამატებელი ფეხბურთელების. რას მირჩევთ, გადავყარო თუ არა სამვარსკვლავიანები? Ну, ბევრი დამიწერთ, რომ არა, ნიკოლოს დაელოდიო. Ან ორიანები, რავი, დამიწერეთ და ვიყიდი და დავაფიქსელებ და. აი, მაინტერესებს ახლა რამდენს მოგცემს დაფიქსელებაში. Да გავაძლიეროთ ფეხბურთელები. აჰა, ну, სად არის ეს, რომელი ვიყიდეთ? ეს. იბატონო. ფიქსელი. ну, 2300 GP 1000. აი, რამდენად სწორედ ვაკეთებ დამიწერეთ ამას? Ну, მოგცა. და ვინ გავაძლიეროთ? ვირჯილა თუ შესაძლებელია, იმიტომ რომ გვაქვს. აჰა, აუ, აჰა, აა, გავატოტალეთ ესე იგი. კი ბატონო. Ну, ვირჯილა აღარ ძლიერდება. ჰოლანდი. აჰა, ჰოლანდის აღარ, ანუ ფულია. კანტე. კანტე მგონი რომ კანტე. აჰა, ესეც. მანე, აი, არაუხო. არაუხო მგონია რომ
კი ბატონო, არა უხო. წავიდა ეგრევე, აჰა, 21 ლეველამდე, კი ბატონო. გავაძლიეროთ. აჰა. ეგ არის და ო, აა, ეს რა დაგჭა, კი ბატონო. 98. Ну ეს იყოს, არ გვინდა და სტატები რა. მოაქ ეგრევე. დეფენდინგი, რა თქმა უნდა. კიდე 2, უფ. 90-იანი არა უხო. უფ. აა, რა ვიცი, რომელი ჯობია. ანუ იყოს რა, რავი. კი ბატონო, დაცვა იყოს. ან შეიძლება ჯამპინგიც. ერთი ეს და ერთი ეს გუნი იდეალურია. ესეც რავი, შვენიერია. შვენიერია, მეგობრებო, ასე თქვი. მადლობა. არა უხოთ, გავაძლიერეთ. აა და ვი ნეიმარზე რა ხდება? აა ბოლომდეა. აჰა, ბოლომდეა ნეიმარიც. აა ბენზემა. ბენზემა თუ არ ხდები არ არის ბოლომდე. კი ბატონო, არა ბენზემა. აჰა. 7. აჰა, ну, су 7 ლეველი არის, კი ბატონო. Karim Dream. აბა რა. და აჰა, კი ბატონო. ეს გაძლიერებულია position game. და აქ რავი, dribbling-ი. ხოი, აქ დაბლა არ მინდა. დარტყმა როგორა აქ? აჰა, დარტყმა, dribbling-ი. აჩქარებ, ჩემი აზრით აჩქარება უფრო კაი იქნება, ჩემი აზრით. ფუ, რა მაგრაც სასაუბრო. და დარტყმა, რა სიტყვით. dribbling-ი აქ ამ კაცს, კი ბატონო. ოპა, ბენზემა 94-იანი, აბა რა. კაი, კიდე ვინ და მანე ალბათ, ხო? ა, ჩუ, კამავინგა, კი ბატონო. კამავინგა შეიძლება ასპილიკუეტაც, მაგრამ ასპილიკუეტას მაგერად ვინმე უფრო კარგი მინდა და არ გავაძლიერე. ალისონი მაინტერესებს, მგონი ალისონი გაძლიერებულია, კი ბატონო. ა, ბენზემა 94-იანი, ნე, არის ლევანდოვსკიც გაძლიერებულია, თუ არ ვწდები. ონცუდად. კაი, მანე, მაშინ მანეს დრო არის. მანე ძალიან მაგარია. აა, მანეს გაძლიერებული. კაი, მაშინ იყოს კამავინგა, აბა რა. კამავინგა ერთ-ერთი საუკეთესოა. კი ბატონო, კამავინგა. კამავინგა ეგრევე გავატოტალოთ. აა და აკ. ნუ იყოს აქ 1-90 possession game. აა სტატები, რა თქმა უნდა. ნუ დაცვა. ჯამპინგი. დრიბლინგი, პასი. ნუ პასიც უნდა. დრიბლინგი, აა დრიბლისა დრიბლინგიც უნდა. აა აჩქარება, სწრაფი რო იყოს. და დეფენდინგ. გავატოტალოთ. აჰა, იდეალურ. აბა რა. აბა რა. აჰა, კამავინგა რამდენიანი? 90-იანი კამავინგა, ბრაო. და, ну, ბევრი მიწერთ რომ ვინისიუსიცო შესაძლებელია. როდი იყოს ასპილიკუეტა, ეხლა მაინც, რა ვიცი, ასპილა. მაგრამ შეიძლება რომ აუ არა. აა მეტი აღარ მაქვს. ო, მქონია. რა იყოს ასპილიკუეტა, რატომაც არა ჯერჯერობით. 97. აა აქ. ჯერ აქ. ო, possession game. ო, აჰა, იყოს ესე. 80, რატომაც არა.
და აქ გვინდა ჩვენ რა თქმა უნდა ეს ცოტა ესეც სწრაფი უნდა იყოს ისე ჩქარება აჰა იყოს ეს ესე იყოს აა სპილა პლანგზე სასწაული ბრავ აი კიდე ალბათ თუ გვაქვს შესაძლებლობა დამეჩაგრა რობერტსონი იმიტომ არ გამიძლიერებია ი ბატონო და აღარ გვაქვს მეტი აღარ გვაქვს მეტი აა ეს ი ბატონო აა აქ ეს 99-ზე არის აი რობერტსონის რობერტსონზე რა გვინდა სისრაფე ალბათ ან დაცვა ი ბატონო შვენიერია და მგონი უკვე თამაშის დროა ოკეი წავედით აბა ну დანარჩენები მერე ნენელა უკვე რაღაცას ვიზავთ ნენელა გავაძლიერებთ გამოვიდა ნახოთ ვარა აქ არა ობიექტივები ორიათასი weekly objective ესეც და რაღაცა ხო ანუ იქ 5000 გვინდა 5000 გვინდა აქ და არ ვიცი ვინ ვიყიდო იმიტომ რომ ალბათ იაში ალბათ იაში ხო, ნუ რაკეტში ასპილი ავიყვანეთ, ასპილი ყვე და რავი, სტონსი ან დიაში დაწერეთ რომელი ავირჩიე. მე ან ლოჩელსო, არ ვიცი. მე აგუასპასი არ მინდა. ან სტონსი ან დიაში. ალბათ დიაში, ხო? 3200 გვაქვს. კარგით, ნუ მოკლედ, რა ვიცი, ნუ ხუთ ვარშავიან კონტრაქტზე გითხარით, დაწერეთ, როგორ მოიქცეთ. და რავი, დავწყოთ ვითამაშოთ, წავედით. მოვა ჩვენი მეტოქე. როგორც ყოველთვის და სამხაზიანი, აბა რა, წავედით. რუმინეგე ეხატა ხო, თუ არ ვცდები. და ნახოთ ну, რა თქმა უნდა, ნოლ კამპი და ნახოთ როგორ ფორმაში არიან ბიჭები. შემადგენლობა მაინტერესებს ყველაზე ძალიან. ნუ ხედავთ. ფუჰ. ზე გაძლიერება, არა უხო, ანუ ეს კარგია. და იწება, იწება შემდეგი მატჩი. მე რამდენი არ ვიცი. იყავს მწვნელი, კანცი, კანცი, კანჩი. არ ვიცი ეს ვინ არის მწვნელი და მაინტერესებს. ნუ კი ბატონო, მოდი დავიწყოთ. დამეჭირა. უფ, არაუხო კარგია. ასპილა, გაძლიერებული ასპილა. კარგი პასი. და რა ჰოლანდზე ვერ მივიდა. ოპა, პა, პარარარარა, ალისონ, აბა რა, ბრავო, ბრავო. ბრავო, არა, იმედია. გადავრჩით. არ ვიცი ხა რამდენად გადის შორიდან გოლი აქ FIFA-ში, ცოტა რთული არის. აი ეს მომწონს. ფუტბოლის მომწონს ეგრევე შეყვანა, ვირჯილა, უფ, კაი გადაშლილი პასი. ლევანდოვსკი. ნეი. ნეი, არა ნეი. აუ, წაქცეულზე ეგრევე. ტრაქში მოხვდა. ნეი, ნეი ხოძეა, ნეი ხოძეა, ნეი ხოძეა, ერთიანი, ერთიანი, ჰალანდ, აბარა. ჰუ, რა გაუჭო, აბარა. ბრავო. ერლინგ ჰალანდ.
Erling, aber ძალიან მაგარი გოლი გაიტანა, ნუ ფერმა დაწერეთ რომ نيكოლოს სპეციალი აქვს, ანუ ეგრეთ წოდებული ტრეიცი სუპერ საბიო და რა ვიცი ხა. ჰოლანდია რა ვათამაშოთ რა. თუ ა რუმინეგი ან ვინმე თუ დავაგდეთ, შესაძლებელია რომ ზამენაზე გადაჭდეს, იმიტომ რუმინეგი არის აქ, როგორც FIFA-ში, გადავრჩით. რა გულიტი და ერნაინი. კაია დაწყებაც ესე უნდა. აა, ცუდი პასი იყო. მაგრამ აა, მუსიელა ყოლია. მინ მაინტერესებდა ოპონენტის გუნდი, მაგრამ დამეჭირა ხელი და ჰუ. გრავენბერხის ყოლია. აუ, გრავენბერხი რა აღირს, დიდი სიამოვნებით შევაგროვდი ფულს და ვიყიდიდი გრავენბერხს. ვირჯილა რა, უშ გამიტანა 1-1. Ну, ესე გამიტანა ბრა. 17 წუთზე. ვინ გაიტანა? ნემჩა ვინარი არ ვიცი. ნემჩა ვინარი აზია. 1-1. ნემეთს. კაი, ასპილა. Ну, ასპილა კაია, ვისურვებდი ბარსაშიც გადმოვიდეს, რა შეცდომა დაუშვა არა უხო. კედელი. აჰა, მაგარი კედელი წამართვეს ეგრევე. კანტე არის საოცრება. აქ მყავს ტოტი კანტე. და კარგად თამაშობს სხვათა შორის, ჩაჭრებს კარგად აკეთებს. ჰალანდ. ოპა, ლევანას მაგარი ჩამოხსნა ჰოლანდი. ჰოლანდი. არა, დებილი პასი იყო ნეიმარის ხვიდან. კარგია, შევავიწროვეთ მანე და აბარა. ჰუ! გოლ ბარსა, ნუ კომენტატორი. ჩიო. კაი გოლი იყო რა აქ წარწმევაზე. 2-1, 24 წუთი, კაია. ნუ გრავენბურგს რა მაგათ არბენინებს, მინდატო გრავენა. ოო, რეფ, ყვითელი არ არის, 26 წუთი. ჰალანდ. უჰ, კაი. ესე კომენტატორი ხან არ ვიცი, მომეჩვენა თუ არა, ხან ჰოლანდს ამბობს, ხან ჰალანდს ეგეც. თვითონ მე ჰოლანდს ვეძახი ხოლმე, მეც ეგრე ვარ, ხან ჰალანდს ვეძახი, ხან ჰოლანდს. თვითონ ჰოლანდმაც მასე თქვა, როგორც გაგისტორდებათ, ისე დამიზახით, ორივე სწორია, ჰალანდის და ჰოლანდის. ну симгера радган халандия фохшида თუ ამბობ ხოლმე ჰოლანდი რა ვირია ძალიან ჯანზეა ასე FIFA-შიც მაგარი იქნება ჰოლანდი ხოდა ერთი კითხვა მაქ დამიწერეთ კომენტარებში მბაპე ისეთი მაგარია როგორც FIFA-ში ოპა ვირჯილ აბარა ვირჯილა და არაუხო სუმერევა აა ვირჯილა არისო ჰალანდ, არაუხო იყო, არაუხო აქაც რა მაგარია შეტევაზე და რა გოლი გაიტანა არაუხო, აბარა. ჰუ! აქაც მაგარია არაუხო. აქაც მაგარია არაუხო. ბრავო. 3-1 ბაიერნი მოვდივართ. კარგია, 3-1 მომწონს უკვე. ცუდი პასი. ვირჯილ. აბა რა, საჩაუდგა ეგრევე მოვიგერი აუძე. Ну, ავტომატურ ხანდახან ავტომატურად იგერიებენ ხოლმე. კანტე ჭამს, რასაც ქვია. უფ, აქ მინდა წართმევა. ნეი. არა. კარგი ხარ. წავიდა აი ფლანგზე გიჟივით მანე, ეგრევე უნდა გაიქცე. კარგი ხარ. ჰოლანდს უნდა უფ. ლევანდოვსკი მოხოდილია. კამავინგა ძალიან მაგარია სინამდვილეშიც აქაც. კანტე რობერტა. უფ, რა кай პასი გავიდა ჰოლანდის წინვალე პასინე. აუ, ნეიმარმა რა გააკეთა. იმარმარა გააკეთა. კარგი, ართმევაზე იდეალურად. აუ, ეს რა ხდა? აქ რა ხდება? გაუგებრობა იყო.
54 წუთი არის რამალი გადის, რომ ვირჯილობა. მოწოდების სიმაღლეზე არ ხარ ვირჯილო. არაუხო მგელია, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია არაუხო, ძალიან. ეს კიდე რომ გაძლიერდება ხო საერთოდ. ანუ ჩემი სტრიტ პლეისტაილი, სუმერეო FIFA და აქ იქ ჩემი სტრი აქ პლეისტაილი უნდა აქ ბლოკი გვინდა აქ. უუ, რა დატრიალ და უუ, გადავრჩით. ანუ ცუდად არ თამაშობს რა. უბრალოდ შევამოწმოთ მერე რა შემადგენლობა ყოს, ეს თავდასხმა რაღაც გამორჩეული არ ყავს რა. ხუთი ჩვენია ეხა ისეთი უფ, კაი ალისონი. ისეთი მცველები ყავს რა ხუთზე. No problem. დასრულდა პირველი ტაიმი, ვნახოთ მეორეში რას ვიზავთ. იმედია მალე დააჭერს ოპონენტი, იმიტომ რომ აგებს და უფრო ხოძია, რა თქმა უნდა, წავედი. ნახე რა დამალული პასი უნდოდა რომ გასულიყო ერთ-ერთზე. ნე ჰალანდი უუ, არ გავიდა. კარგია ნე ჰალანდი ერთ-ერთზე. მიდი მიაწკი შენი არასოდ. ძალიან მაგარია ჰალანდი, ძალიან მეგობრები, ძალიან გირჩევთ რომ ან გაპაკოთ. მაგრამ აღარ არის ხო ეხლა, ხო, აღარ არის. ნუ იყიდოთ რა იქიდან, რა ქვია, სტანდარტ პლეიერებში. უუ, რა ხტა მანე. ნუ ზოგადად მანე ნახეთ ხო ბაიერში სუპერთასზე გოლი გაიტანა. ძალიან მაგარია ბაიერნი, თუ გინდა რა ვიცი. ნუ ეხლა ლევანდოვსკი დიდი ზალაა დაარნათ, მაგრამ ბაიერნია რა. ლევანა, აბა ლევანა რას იზავს? ბრო ბოლომდე. ვირა აქ ჰალანდს უნდა ჩაიჭრა. აბა აქ დავიხმარე მეორე მცველი. კარგი, არა დაცვა იდეალურია რა. აქ კიდე გვინდა ერთი გოლი, რომ დავწყნარდე რა პასი. ერთი ერთზე ნეი, ოთკუთხედი, აბარა, ოთკუთხედი, აბარა. იმენა მარტო ოთკუთხედი. ნე ბრავ, ბრავისიმო, წავიდა 4-1 უკვე ვანადგურებთ. არ ვიცი რეიჯ ქვის თუ გააკეთებს. ჩაჭრა ეგრევე. არა აქ გოლი თუ გავიტანე რაღაც პატარა შანსი ექნება. აქ ბლოკი. ოპა, ბრავო არაუხოს. ვირჯილა ძალიან მაგარია. Ну, იდეაში ვიცოდი რომ ვირჯილა საუკეთესოა რავი ყველა თამაში, მაგრამ რომერჩიეთ. ვაი, ვანდეიკი სასწაული არისო. ასევე ვარანზეც ამბობთ. კაია. ერთი პასი. არა, ვიჩქარედო, ნახე. რიკოშეტით მაინც. მეთქი გადავიდოდა, მაგრამ მეკარესთან მივიდა რა. მიუქსიე კანტე ეგრევე. მუსიალა, თქვენი მუსიალა. კომენტატორებზე მაგროთ ხადავ. აქ უნდა ჩავჭრათ, არა, ეს ჩემეთი თვითელი იყო. აუ, რა ხდება, ბიჭო, რა ხდება? არა, არაპას. გრავენა მაგარია, დავფიქდი რომ უნდა ნახო ერთი. სამენაზე მაინც გამისორდება, რა სიტყვით. გრავენბერგზე დაწერეთ. რა кай პასი, ბრავო. დავამუღამე ახაც მეკარეთ პასი. ოჰა, ეს რა იყო. кай. უფ, კარგად ამიტრიალდა და კანტე არის ასწაული. ჰალანდი. არა, ვიჩქარე. აბა, ველური, აი სინამდვილეში როგორიც არის არაუხო, აქაც მაგარი. თქო ჩემი აზრით, ახალ სეზონზე არაუხოს კარგად უნდა მოუმატონ სტატები რა. ასე თქო PES-შიც და FIFA-შიც რა. ნუ FIFA-ში უფრო ველოდები, 82 ვეჭვე. მეტი თუ არა. არა 82-ს მის, ან 81 ან 82. ერთი პასია საჭირო, ჰალანდო. ურა. ძალიან მაგარია ჰალანდი, ძალიან.
ანუ იღებს ბურთს გარბის თან სტრაფი არის, ან მაღალია, ხო, 88 არის თუ 9 არის სიმაღლეში, მეტი თუ არა, აღარ მახსოვს უბრალოდ. მაღალია რა და ესეთი სტრაფი. აჰა. Rage. არა. აჰ. Ну давай вот тут. А кадры არ გაშიშთ და მე გავშიშთ. Рави расшვება, ალბათ. ალბათ ვიღაცები, ან სამენა გააკეთა რა. აკეთებს უბრალოდ. Gravenberg? Х. Х, კარგად უნდა გამოთქვათ, ჰალანდი. ჰალანდ რამუტრუკია ბიჭო ჰალანდი. კამავინგა, კარგი ხარ ჰალანდ? კარგი ხარ და ვახ. ბიჭო შორიდან. აქ თავში ვერ არწყავ. ფიფაში არწყავ. ვიჯილა, უბრალოდ ველური გიჟი, არანორმალური. ნეიმარის ტრიალ ბზრიალი გამომივიდა. ხედავ რთულად კეთდება სტრიალები და რაღაცეები, მაგრამ ну FIFA ტეკენია ფინს გააკეთებ ადგილზე ყველაფერს რაც გამოსულია FIFA-ში ყველა ფინს გააკეთებ ადგილს ჰალანდი უ რა კარგი პასი და შოდო მინდოდა და ჰუ кай კომბინაცია იყო ვა სუპერ მატჩია მეგობრებო кайა ну კიდე кай რო არაოხოთი არ გადმოცვალეთ ორი ერთ-ერთზე გაიყვანდა აქაც სტილობდა კამავინგა ძალიან მაგარია და თუ არ ვწდები დაიღალ აგერ წითელი აქვს სტამინა არა ფეხი აბარა სად მიუკრა ბრავო კუთხური ალბათ კუთხური ხო ну სამენ არ გაუკეთებია რატო დააპაუზა ვერ ხო ალბათ ტუალეტში უნდა და გაიქცა და ნახევრად ხნა მე ტუალეტიდან მეთამაშებში იდეაში კაი ბოლო წუთი და ვიტყვი რომ მოვიგეთ რავი თალისო რატო დააგვიანან დარტყმა? არ ვიცი, აქ ჩვენია ძალიან მაგარი ნახევარდაცვა. და ვიეირა მაინტერესებს, როგორი იქნება? Easy. აბა რა, 4-1 მეგობრებო, 4-1 პროგრესია. რაღაცები გამოვიყვანეთ, ასე თქვა, ტრეინინგები, ობიექტივები შევასრულეთ. Ну, სახეებზეც გვანან, კამავინგა, არაუხო, ალბათ სექტემბრიდან უფრო დახვეწავენ. აპდეიტები გამოდის და იხვეწება. პირველი გამოსვლა იყო საშინელება ყველა. ჰოლანდის სახეც 1-1 არის. აჰა, სელფი ბიჭებმა საზმაკაცო. მეც გადამი. ძალიან. კაია, სიახლეა ინოვაცია ეს ტელეფონით. აჰა, აღნიშნავენ. უჰ, კაი იყო რა. კაი, ხა რას გვაძლევ? საჩუქრები, რამე. საჩუქრები გვინდა ქსურს. Ну, ახაც ემატებათ რეიტინგი, ესეც მომწონს. და უჰუჰუჰუ. კი ბატონო. Ну, რა პრობლემაა მერვე დივიზიონში ეგრევე? მერვეში გადავედით, კი ბატონო, გილოცავ. ნახეთ, მოვიგეთ 4-1, გავაძლიერთ ფეგურთელები და რავი, დამიწერით რაც ვიდეოს დასაწყისში ვთქვი. ხუთვარსკლავიანი კონტრაქტი ვისთვის შევინახოთ და ასევე დაბლახედავთ ინსტაგრამი, გამომყევით, დამოფოლოვეთ, იმიტომ რომ სექტემბრიდან გათამაშებები იწყება, დიდი ნაკრების ბილეთები და ხო. მალე დაიდება შემდეგი ფუტბოლის ნაწილი, ასევე დრაფტი და რეაქცია, ჩემი რეაქცია კარიერ მოუდის, ასე რომ არი დარდოთ, ყველაფერი წამოვა, ბევრი ბლომათ ვიდეოები და eFootball-საც მალე. გადავიღე, მოკლედ ამით მორჩეთ, ნუ მეორე თამაშს აღარ ვითამაშებ და რა თქმა უნდა დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ზარისღილაკი თარხი და რავი, დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. კარგად.